დედაბუნება უკვე ძალიან კარგ ამინდს გვთავაზობს, რაც იმას ნიშნავს, რომ წინ გველის ძალიან ბევრი მზიანი და თბილი დღე. დღეს მინდა მოგიყვეთ ადგილის შესახებ, სადაც შეძლებთ, რომ თქვენს ოჯახის წევრებთან ერთად და თქვენს შვილებთან ერთად გაატაროთ დაუვიწყარი და ემოციებით სავსე დღე. ეს ადგილი გახლავთ მაკოს გალერეა. თბილისიდან რამდენიმე კილომეტრში გიმასპინძლებთ უსაყვარლესი და უნიჭიერესი ქალბატონი მაკო გნოლიძე. შეძლებთ დაათვალიეროთ და შეიძინოთ უნიკალური ნამუშევრები, ხელნაკეთი თოჯინები, მინიატურული აქსესუარები, სახლის დეკორაციები, ნახატები, გულსაბნევები და სხვადასხვა ხელით შესრულებული ნამუშევრები. ადგილს შეგიძლიათ ესტუმროთ როგორც მხოლოდ ოჯახის წევრებმა, ასევე სკოლებმა და ბაღებმა დაჯავშნოთ ვიზიტები და გაატაროთ ზღაპრული და დაუვიწყარი დღე საოცარ ბუნებაში. ამასთან ერთად შეგიძლიათ დაჯავშნოთ მასტერ-კლასები, სადაც თქვენი პატარები თიხით გამოძერწავენ საყვარელ ფიგურებს, ისწავლიან თიხასთან მუშაობის ტექნიკებს და ნამუშევრებს სახლში წამოიღებენ. დასაჯავშნად ან ნებისმიერი სხვა დეტალის გასარკვევად დარეკეთ მითითებულ ნომერზე და იჩქარეთ, რადგან ადგილები შეზღუდულია.